לוקה גם חרליזה. მოგესალმებით. დღევანდელჩემს ექსპერიმენტში მოგიბზადეთ პატარა საჩუქარი, რომელსაც დროებით სცენაზე დატოვებ და სტეფანე, მინდა გთხოვოთ, რომ ნომრის ბოლოს თქვენ დახმარება დამჭირდება, რომ გამოგზანდეთ და დამეხმაროთ დიახ. თუ შეიძლება თქვენთან ახლოს რომ მოვიდე. რუსკა მაინტერესებს, ოდეს მე თუ ქონიათ შეხება ძველ ეგვიპტურ დამწერლობასთან და ზოგადად იეროგლიფებთან. არასოდეს. სინამდვილეში ცდებით, რადგან დღესდღეობით აბსოლუტურად ყველა ჩვენგანი იყენებს მათ თანამედროვე ვარიანტს, უბრალოდ მათ დღესდღეობით ემოჯებს უწოდებთ. სწორედ ამიტომ დღეს წამოგიგეთ ბარათები, რომლებზეც აღბეჭდილია განსხვავებული სიმბოლები, მაგალითად აქ არის ვარსკვლავის, ასევე ცეცხლის ნიშანი, რაღაც ღიმილის ნიშანი, გაფრთხილების და სხვა ასეთი ნიშნები. მინდა აღვნიშნო, რომ ყველა არის განსხვავებული, ალბათ თქვენც დამეთანხმებით. რუსკა, ახლა ჩვენ ერთ-ერთი მათგანი უნდა ავირჩიოთ, მაგრამ სანამ არჩევაზე გადავალთ, მაინც ავჩეხავ დასტას. და ემოჯი უნდა არჩიო. ერთხელ მოვჭი. რუსკა, ახლა მე დავიწყებ კარტების გადმოცვლას და მინდა რომ სადაც მოგესურვათ, იქ გამოჩეროთ და მითხრათ სტოპ. კარგი. დავიწყოთ. სტოპ. რუსკა, დარწმუნებული ხართ, რომ აქ უნდა გავჩერდეთ? კი ბატონო. კარგი, მაშინ ზუსტად ის სიმბოლო დაიმახსოვრეთ, რომელზეც გამოჩერეთ, აჩვენეთ ყველა შენს გარდა. მოატრალა რუსკა. მე მინდა. განასახიერე კამერაზე რუსკა. აჰა. ჩვენ. აა, ოკეი. ძაცვა. რუსკა, თქვენ რომ ერთი წინ გაგეჩერებინეთ, სრულიად სხვა სიმბოლო ამოვიდო და ერთით უკან აგრეთვე სრულიად სხვა სიმბოლო, რადგან როგორც გახსოვთ, მე განახეთ, რომ ყველა არის განსხვავებული. მაგრამ თქვენ რატომაც ერთი კონკრეტული სიმბოლო ამოერჩიეთ, მინდა რომ ის გონებაში წარმოიდგინოთ ვიზუალურად როგორია. ძალიან კარგი. მე ვფიქრობ, რომ თქვენ მიერ ამორჩეული სიმბოლო რატომაც არ უნდა იყოს საგანი, ან რაიმეს ნიშანი. უფრო ადამიანის ემოციასთან უნდა იყოს კავშირში, მართალი ვარ? კი. კარგი, ახლა შეიძლება ვიგე ფურცელს და მარკერს და შევეცდები, რომ დავხატო სიმბოლო, რომელიც თქვენ გაქვთ ამორჩეული. კარგი, მე დავიწყებ, მინდა რომ გონებით მაინც იფიქროთ. ამ სიმბოლზე. ისე მაინტერესებს რუსკა, რამდენად ხშირად ყოფილხართ ამ ემოციის ქვეშ? აი ხლა ვიქნები სავარაუდოდ. კარგი რუსკა, მგონი მე დავასრულე ხატვა, ვეღარაფერს ვეღარ შევცვლი. დავდებ ფურცელს და მარკერს. და მინდა რომ ხმამაღლა და გარკვევით დაასახელოთ, რომელი სმაილი გაქვთ ამორჩეული. თქვა? რა თქმა უნდა. გაოცებული სმაილი. საინტერესოა, რადგან მე აგრეთვე გაოცები სმაილი მაქვს აქ დახატული. რანაირად. რანაირად. ყველა ვაკეთებ ესე. რანაირად. შეიძლება კარგად არ გამომდის, მაგრამ ძალიან მიყვარს ხატვა. სწორედ ამიტომ მე დღეს ინტერნეტ სივრციდან ამოვარჩიე განსხვავებული სუპერ გმირების ნახატები. მით, რომლებიც დაყოფილია სამ ნაწილად: თავი, ტანი და შარვალი, ასე ვთქვათ. ყველა არის განსხვავებული, ალბათ თქვენც დამეთანხმებით, მაგალითად აქვს შავი ქრივი, ჯოკერი და სხვა ასეთი სუპერ გმირები. მოკლედ ყველა არის განსხვავებული. რა თქმა უნდა, ტანიც სულ არის სხვადასხვა, აქ თავმოყრილია სხვადასხვა მარველისა და დისის სუპერ გმირები. ნამდვილად. და აგრეთვე შარვალიც გრაფაშიც სულ არის განსხვავებული სუპერ გმირები თავმოყრილი. ისიც ხშირად მეკითხებიან თუ რომელია ჩემი საყვარელი სუპერ გმირი, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ასე ერთს ნამდვილად ვერ გამოვყოფ. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს შევქნათ რაიმე განსხვავებული და არა ორდინალური სუპერ გმირი სხვადასხვა ნაწილებით. რაშიც ამჯერად თიკათ მოდით თქვენ გთხოვთ დახმარებას. დიახ, უკან. ჩამოშლი და უნდა მითხრათ სტოპ, სადაც მოგესურვათ. დავიწყოთ მზად ხართ? კი. კარგი. მზად ხარ? სტოპ. კარგი, რატომაც თქვენ ბეტმენის თავი ამოგივიდათ, საკმაოდ საინტერესო სუპერ გმირია, მინდა აღვნიშნო. ისე თიკა ბეტმენზე ფილმი ხომ არ გაქვთ ნანახი?
ამ ექნება კი ძალიან კარგი რადგან ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სუპერ გმირია ბეტმენი. დიახ, სწორად აღნიშნეთ, ახლა ჩვენ ტანი გვჭირდება, ირაკლი ამჯერად მოდით თქვენ გთხოვთ დახმარებას. ჩამოშლი და თქვენც იგივე პრინციპით უნდა გამაჩეროთ, სადაც მოგესურვებთ. დაიწყოთ? კი, დაიწყოთ. სათხარტ. ზანდარტი. სტოპ. სტოპ. და თქვენ ამოგევიდათ სუპერმენის ტანი. აგრეთვე საკმაოდ განსხვავებული სუპერგმირია და თაკო მინდა რომ ჩვენ ამჯერად ჩვენი სუპერგმირის შარვალი ამოარჩიოთ. ამოარჩიოთ. ახლა განსხვავებული პრინციპით მინდა რომ თითი შეაცუროთ სადაც მოგესურვებთ. აი საყვარელო მოიწოდეთ. აი აგერ. სტოპ. აი. აქ. ერთი წამით ვოდიში. გადაფურცლა. აი აგერ მაგჭიჭი. აი. არა კიდე ერთიც. აი. თაკო რაღაც განსხვავებული სუპერგმირი ამგვიდა, მგონი ჩემი შეცდომა, რადგან ზუსტად იმ ადგილზე არ გავჩერდით, სადაც ასე თქვა თქვენ შემაცურებინეთ, მოდი თავიდან გავაკეთოთ. აი საყვარელო. შევაცურო? აი. აქ. და ამოვიდა სპაიდერმენის შარვალი. აგრეთვე ძალიან საინტერესო სუპერგმირია. გონი საკმაოდ საინტერესო სუპერგმირი შევქმენით, რომელსაც თიკამ შეურჩია ბეტმენის თავი, ირაკლიმ სუპერმენის ტანი და ბოლოს თაკომ სპაიდერმენის შარვალი. ასევე ჩემთვის ძალიან საინტერესოა თუ რატომ ამოერჩია რუსკამ ამდენი განსხვავებული სიმბოლოდან მაინც და მაინც ერთ-ერთი, რომელიც თუ სწორად ნახსოვს რუსკა იყო გაოცების მაინც. რადგან როგორც გახსოვთ თქვენთვის საჩუქარი მაქვს მოტანილი სტეფანე. მინდა რომ გამოყვეთ. ვაიმე, წარმოდგენელი ბიჭია. გავხსნათ საჩქარი და ნახოთ რა დევს შილი. საიდან იხსნება? უბრალოდ უნდა. სადაც გვინდა? აჰა. ვაიმე? ვაიმე? ვაი! ხედავ! ხედავ! სტეფანე, გაერთიანა ჩვენი ნაშრომი ხალხო. შეიძლება ეს ვინმეს აზრით არ არის სრულყოფილი წინასწარმეტყველება. შეიძლება დავჯდე. რა თქმა უნდა. რადგან ბუშტები მხოლოდ თქვენს გადაწყვეტილებებს უსვამს ხას და აქ არ არის თქვენ მიერ ამორჩეული სუპერგმირი მოთავსებული. სწორედ ამიტომ მე დღეს თქვენთვის ასე გამოვეწყვე. გავგიჟდეთ. აი მე! აი მე!